მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია თათია. ჩვენ დღეს ვიწყებთ ინგლისურს ნულიდან. შევისწავლით ანბანს, პლუს სიტყვები და თანდათან გავივლით მეტს. შემოგვიერთდით, არ ინანებთ. გაკვეთილები მარტივი და გასაგები ენითაა, რომლითაც ადვილად შესძლევთ ინგლისური ენის შესწავლას და ათვისებას. ხოლო თუ მოგიწონებათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ. მაშ ასე, ვიწყებთ გაკვეთილების შესწავლას. პირველი იქნება ხუთი ასობგერა. პირველად შევისწავლით ხუთ ასობგერას. A B C R T. A ჩვეულებრივ იკითხება როგორც A, B იკითხება როგორც B, C იკითხება როგორც C, R იკითხება როგორც T, როგორც R, უკაცრავად, მაგრამ აი ეს ასობგერა R, მეგობრებო, ზოგჯერ ყრუვდება, არის ხორთლისმიერი ბგერა და ეს ბგერა ყრუვდება, თითქმის არ გამოითქმის. აი ასე R, R, ამისი წარმოთქმა არის ასე R. შემდეგი ბგერა არის T. სიტყვები: A cat, კატა, a rat, ვირთხა, a bat, ღამურა. დროებით, დღეისათვის სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.